We are very strong supporters of the ამერიკის შეერთებული შტატები თავიდანვე მხარს უჭერდა ევროკავშირის მნიშვნელოვან აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ევროკავშირის წევრი არ გახლავართ. ამ კონტექსტში ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო, უკრაინა და მოლდოვა, სამი ქვეყანა, რომელმაც ხელი მოაწერა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას, აგრძელებს პროგრესის გზას და უფრო მტკიცედ მიიწევს საკუთარი ხალხის მიერ არჩეული გზით, ევროპასთან უფრო მჭიდრო და ღრმა ინტეგრაციისკენ. ამ მხრივ რიგის სამიტმა კონკრეტული შედეგები მოიტანა. ამ ძალიან მაღალი რანგის სამიზე ევროკავშირის ყველა წევრი შეთანხმდა, რომ სამივე ქვეყანას აქვს ნათელი წინსვლა და მათი სვლა ამ მიზნისკენ არის შეუქცევადი. ეს არის ის, რაც ჩვენ გვჯერა. ასევე გვწამს, რომ სამიტის დასკვნით დოკუმენტში გზავნილი ძალიან ძლიერი და ნათელი იყო. მან დაადასტურა, რომ სამივე ქვეყანას აქვს პროგრესი როგორც ასოცირების შეთანხმების, ისე თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების განხორციელების გზაზე. დოკუმენტმა დაადასტურა ისიც, რომ ვილნიუსში მიღწეულ ხედვას აქვს კონკრეტული გეგმა და რომ მისი განხორციელება რეალურად ხდება. What concretely should Georgia be doing? თქვენი აზრით, რა უნდა გაკეთდეს ამ ხედვის რეალიზების უფრო დასაჩქარებლად? Well, I think first of all, Georgia and the Georgian people and ქართული ხალხი და ქვეყნის მთავრობა იმსახურებს იმის აღიარებას, რომ კონკრეტულ პროგრესს მიაღწია. იმ გრძელი და რთული გასაკეთებელი საქმეებიდან, რომელიც ევროკავშირმა საქართველოს დაუდგინა, როცა ასოცირების შეთანხმებას აფორმებდა, საქართველომ მართლაც ბევრი რამ გააკეთა. ჩვენ ამას ცალსახად ვაცხადებთ, ისევე როგორც მიღწეული იქნა პროგრესი ჩრდილოატლანტიკური თანამშრომლობის ორგანიზაციასთან სამოქმედო გეგმის განხორციელებასთან დაკავშირებით. აქ იგულისხმება ყველა ის ნაბიჯი, რომელიც საქართველომ ნატოსთან თავსებადობს. ნატოს სტრუქტურებთან და მეთოდებთან დაახლოებისკენ ან საერთაშორისო მისიებში მონაწილეობით გადადგა. ამ რეალურ პროგრესს ჩვენ კიდევ ერთხელ ვაღიარებთ, თუმცა ამავე დროს წინ არის რა არაერთი მნიშვნელოვანი საქმე, გასაკეთებელი ბევრია. ჩვენ გეგმავთ წელს სერიოზული და ტექნიკური სახის დახმარება გაუწიოთ საქართველოს არამარტო ნატოსთან ურთიერთობის გზაზე, არამედ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედებისთვის დაკისრებულ ძალიან რთული, მაგრამ აუცილებელი მიზნების მისაღწევად. How would you assess the რა კომენტარს გააკეთებდით მთავარ ოპოზიციურ პარტიაში, ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე მოვლენებზე და რა დატვირთვა აქვთ მათ წინასაარჩევნოთ? Well, the most important objective we think ჩვენი გადასახედიდან, ჩვენ, ისევე როგორც ქართული ხალხის უმრავლესობას, სურს ჰქონდეს მრავალპარტიული თავისუფალი კონკურენტული გარემო, სადაც ლიდერებს და პარლამენტს თავისუფალი მედიის და გამოხატვის თავისუფლების პირობებში აერჩევენ. ასეთია ქართული ხალხის არჩეული ხედვა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ყველა პარტია ერთობლივად ამ საერთო მიზნების მისაღწევად იმუშავებს. მაშინაც კი, როცა ისინი მცირეოდენი განსხვავებით არეთანხმებიან ერთმანეთს. უთანხმოება, პაექრობა, შეჯიბრი ნორმალური პოლიტიკური პროცესის ნაწილია. ასევე ის, რომ ღია და თავისუფალი დებატების არსებობა დაცული უნდა იქნას. მაგრამ ყველაფერთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა პარტია გაერთიანდება მოსახლეობის პროდასავლური მისწრაფებების უზრუნველსაყოფად. თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებისა და ნატოს წევრობისკენ მიმავალი მიზნების მისაღწევად. მე კონკრეტულ ადამიანებზე და პარტიებზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, ეს საქართველოს არჩევნებია. ჩვენ კი მხარს უჭერთ პროცესებს, რომელიც ქვეყნის განვითარებას შეუწყობს ხელს და მას მესამედ თავისუფალი არჩევნების ჩატარების საშუალებას მისცემს.